მაური ხმაური მოხდა. მივხვდი რომ რაღაცა მოხდა, რაღაცა მოხდა. მერე ისინი რომ მორბუდე სასწრაფოს მანქანები და ისინი მერე ჩამოვედი მეც და შეფრთხილ შევხედი. აჰა. გარდაცვლილი არის ვიდრე. არი ე აგერი მიყავ გონი, აი ჯერ არის ე. ე გარდაცვლილი. აი მიყავ ახლა რა ვიცი, რასაც თქვენ ხედავთ, იმას ხედავთ. Ya está, ¿verdad? Vela. Intensivo cuello.